Cushing a celebrat video masala standak au șirebit sadec nacune biadargova marneulis număr, ormozdame ciutmete da odzdame hoteobunebze, cam ehmaura naționaluri mătraubis, cam keblobis candidati ak mameti mam ulievi, misit kmit ciutmartolobis arcev nebma marneulși excesebit ceaiara, da dargova zemota agnișnul iubnebis gardas hoganet da pixirda, imam ulievis gandz hadebit carcel de baga albebis am sahuelis hoa video masalebit. Rațe heba ubneps, zalian bebrubanși, albebuli, zalian bebrubanși, guax video masale, gadagebuli, dar escola per am masale, mosacleuba, mireps, nu, trisgamba, ubași, și izleba, pola dadon, ide YouTube și televizii. Televizia și Sikneba, școala Peri, da, școala Zes, sudi Rasmokta, Marneurši, n-am duilat totalul rad, Gakalbda, tot metii ministri sau ce nebi. Da, Raseheba, meoretur, auciliblat, meoreturi unda ihos, tu n-am duilat mogebuli, actor, rato eșiniat, hoari, Gakalbebuli, pact, ebit veu nebit, saci vrebit veu nebit, ce n-ar apersu arvigonept, sada znatela chansro, kacmat, gazda. Cris da cris. Ese igi me ubralot tsukhar rom marneulelebis khma undodat rom oparo, magram chven qvela marneulelis khma autsileblat unda davitsavot da qvela marneulelis rats iqo neba, rats ambobda premieri როგორც თქვენ იცით, ერთი კვირის განმავლობაში პრემიერ-მინისტრი სულ გამოდიოდა და ატყუილებდა მარნეულის მოსახლეობას. Არ გამოვა ტყუილით საქმის კეთება. Ჩვენ აუცილებლად დავიცავთ ყველა მარნეულელების ხმა და ნებას. Ნამდვილად მარნეულელების ნება არ იყო გაყალბება. Მარნეულელების ნება იყო უბრალოდ გატარდეს თავისუფალი არჩევნები. Როგორც ირკვევა ფირზე ასახული პიროვნება საკრებულოს წევრის ქართული ოცნების მხრიდან ჯაბრაელ იუსუბოვის ნათესავია, რომელიც ამჟამად საქართველოში არ იმყოფება. Ჯაბრაელ იუსუბოვი ნათესაობის შესახებ ინფორმაციას ადასტურებს, თუმცა კადრების სიზუსტეს ეჭქვეშ აყენებს. Centralul Marhe, Magad, Moses, informația, urmăți să meciți medeta, uți dame hute obnebze, dar o obișe să heb. Tumța es video și să-ți lebelie de montaje bulițios. Me piratat im obnebze, ar opil varda arțuiți rahteba. Am să cmestan arana irișe heba armax. Național le biam boberom iș ce minate savia, mele ranom nate savia, me pasuhism gabelim holot sa cu tartav zevar. Nazim alie viromelzet sau proben ce mi solis mada nate sau urcau și stvada stureb. Igi bolos arcem nebist ხესნახე საქართველოს მოქალაქეა, თუმცა ბაქოში ცხოვრობს. Ავადმყოფი დედის მოსანახულებლად იმყოფებოდა. Შესაძლოა ბიულეტენი საკუთარი ცოლის მაგივრად ჩააგდო. Მე ამაში პრობლემას ვერ ხედავ. Ან პირადად მე რა შუაში ვარ არ მესმის. Კოორდინატორი ვიყავი, ყველაობას კარგად ვაკვირდებოდი. Თვითმართველობის არჩევნებმა ნამდვილად მშვიდ ვითარებაში ჩაიარა. Ვფიქრობ ეს კადრები დამონტაჟებულია. Naționalurii Mozdraobis mier gavrțelebuli kadrebis sizuste sundoblobas uchadebs kartuli ocnebis shtabis ert-erti tsevrits. Iosep Chiqashvilis ganchadebit archevnebma marneulshi mshvid vitarebashi chaiara da naționalurii Mozdraobis ganchadebas gaqalbebis taobazets pasukhobs. Kartuli ocneba samartlianat ivdis qovoltis da bolomde ese ivdoles. Me mgoni imis დამკვიდრება რომ 50%-იანი ბარიერი შემოიღო ქართულმა ოცნებამ, მე დიდ დემოკრატიულობაზე მეტყველებს. ბატონ ირაკლიმ 50%-ზე აწია ზღვარი. Ამიტომ გაყალბებაზე, არადემოკრატიულობაზე შეიძლება მხოლოდ ნაციონალების მიმართ იყოს ლაპარაკი. ჩვენ მხარეს არ შეიძლება ამისთან საყვედური ეთქვას, იმიტომ რომ მხოლოდ დემოკრატიულობ, მხოლოდ ღირსეულ ბრძოლით ვახცევთ წარმატებებს. Ის ციფრიც რო 52-53% შორის რომ მეტყოლებს, ესიც მეტყოლებს დემოკრატიულობას და არა ისე როგორც ნაციონალური მოძრაობის დროს იყო 97-15-18-98% რო იღებდნენ ხო. Ამიტომ ეხლა ეტყობა, თვითონ პროცესს ეტყობა და ყველაფერ ამას ეტყობა, რომ ისა დემოკრატიულ და 7-დან 9 გარემოში მიმდინარეობს ეს. ამ კადრებთან დაკავშირებით ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს არის ძალიან უსუსური გაყალბება, უსუსური გაყალბება. Იქ მიდის საუბარი, რომ ეს შეიძლება იყოს ძველი ჩა. Მე ეხლა ნამდვილად ვერ ვიტყვი ხარ როგორ გააყალბეს, მაგრამ ეს შეიძლება იყოს 1000 რაღაც. Ან ძველი ჩანაწერი, ანისა და ამის ფონზე ამათმა ილაპარაკო რას უნდა. Ეხლა მე არ ვიცი, არა ვარ თლაც ეხლა საქმეში ჩახედული, ამიტომ, მაგრამ ეს წარმოუდგენელია, იმიტომ რომ ეგეთი პირიქით ყველა ვინც კი ჩვენ ზენდგომი ორგანოები გვართხილებდნენ ძალიან
სწორად, სუბტად, ლამაზად ჩაგვეტარებინა ეს არჩევნები. Ამიტომ ეგეთი საუბარი არ ყოფილა არასოდეს, რომ ეს შეიძლება საერთოდ წარმოგვედგინა მაინც. Ამიტომ ჩვენ ქართულმა ოცნებამ მოვიგეთ სამართლიან დემოკრატიულ არჩევნებში. Ამ ეტაპზე კი გავრცელებულ ვიდეო მასალაზე გამოძიება მიმდინარეობს. Marneulis municipalitetshi arsebuli ori saarchevno ubnis 25 da 57 shedegebi Marneulis nomere 22 saarchevno salko komissiis tavjdomare Matilatsno. Rogorc Koba Asainze chvenda saobarshi aghnishnavs ubnebis khmebis gaukmebas saerto shedegebze gavlenas ar moaxtens. Gaukta 25 da 57 saarchevno ubnebi. Saarchivrebits iqo nomere shemosnoma televiziit gasulma kadrebma gadatsa. Am obținut bilete, zonul unde am avut General, când am dat neore turime, ce mi-a cămut de bitare, când am pierdut turșin, am cel de bitam thale bune. Ca o cuisu mori uban, gabatile bunea, is zegamne nasalachne, si se lumi ore turi chadarles. Ხმაურით მიმდინარეობდა დღეს მარნეულის 22 საალკო საარჩევნო კომისიაში სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ შეტანილი საჩივრების განხილვა. Სულ სხდომაზე 8 საჩივარი განიხილებოდა, დაკმაყოფილდა 2. სხდომა მიჰყავდა საალკოს თავმჯდომარის მოადგილე ალექსანდრე გიორგაძეს. Სხდომას ესწრებოდნენ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, განცხადებულები. Აღნიშნული შესახებ კომენტარს აკეთებს ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის მოადგილე გიორგი შარაბაძე. Დასრულდა საალკო საარჩევნო კომისიის ხდომა. Საალკო საარჩევნო კომისიამ თავის კომპეტენციის ფარგლებში განიხილა კენჭის დღის საჩივრები, რომლის განხილვის ვადაც იწურებოდა. Შესაბამისად, ყველა ეს საჩივარი განხილულია. ხაზგასმით აღნიშნა, რომ ყველა ის სუბიექტი გამსაჩივრებელი, რასაც არ აკმაყოფილებს საალკო საარჩევნო კომისიის გადაწყვეტილება, უპირველესია ეს გადაწყვეტილებები გაასაჩივრებს. კომისიის თავმჯდომარეს შეგიძლიათ კითხოთ თვითონ რატომ არ ხელმძღვანელობდა, თუმცა ცალსახად უფლებამოსილი იყო კომისიის მოადგილე, თავმჯდომარის მოადგილე ჩაეტარებინა სხვა გეტყვით, არ ვიცი. Ხათუნა გოგორიშვილი არასამართლიან ქმედებებში იდებს ბრალ საჩივრების განხილვისას. მარნეულის 22 საარჩევნო კომისიას, როგორც ის აღნიშნავს, ყობა ასანძეს ეტყობა მიმდინარეობს. იმას, რაც მოხდა დღევანდელ სხდომაზე, ყველაფერი შეიძლება დავარქოთ გარდა საჩივრების განხილვისა. Იმიტომ რომ საოლქო კომისიას აბსოლუტურად არ მოუკლებია არცერთი კონკრეტული ფაქტი. Ის შემოიფარგლა მხოლოდ საჩივრის წაკითხვით და პირდაპირ ორ წუთში გადადიოდა კენჭის ხის პროცედურაზე, რომელიც თავიდანვე ნათელი იყო, როგორ დამთავრდებოდა. Კიდევ ერთი ფაქტია ძალიან მნიშვნელოვანი, რატო არ მიყავდა დღეს ხდომა საოლქო კომისიის თავმჯდომარეს და რატო მიყავდა მოადგილეს, თუ ამით დაინტერესდებით, ესე ძალიან კარგი იქნება. ამის მიზეზი გახლავთ ის, რომ ამ ადამიანზე უკვე ძალიან დიდი ხანია მიმდინარეობს ზეწოლა. Და ეს ზეწოლა გრძელდება წინა საარჩევნო პერიოდიდან დღემდე მოყოლებული და სწორედ ამიტომ არის, რომ ის ისეთ მდგომარეობაში შეუყვარეს, ხდომაც ვერ მიყავს. Თუ ამითაც დაინტერესდებიან ჩვენი სამართალდამცავები, რომლებიც ძალიან უყისიერად იძიებენ სხვადასხვა საქმეებს, როგორც გუშინითნა გამოცხადებული, ძალიან კარგი იქნება. ხათუნა გოგორიშვილის ბრალდება ზეწოლის ფაქტებზე გამორიცხავს ალექსანდრე გიორგაძე, რაც შეეხება დღევანდელი საჩივრების განხილვის თემას. Მისი თქმით, დაკმაყოფილდა 2, 24 და 79 საარჩევნო უბნებიდან შემოსული საჩივრები. პირველი გახსენებთ, რომ იყო პროცედურულ დარგებზე ძირითადად საჩივრები, რომლებიც მიეცა დისციპლინარული პასუხისმგებლობა თავმჯდომარეებს, ზოგი დაკმაყოფილდა, ზოგი არ დაკმაყოფილდა. Დაფუძველი იმისა, რომ შესაძლებელი იყო ვთქვათ, არ ქონოდა ისეთ ფაქტებს. Მთელი ზეწოლა ყოფილა, პროსტო შეუძლო გახდა კომისიის თავმჯდომარე და მე, როგორც უფლებამოსილი წევრი, შემიძლია კომისიის ხდომას გაუძღვე. Ეს ერთ ნაპარაკი, რეაქტივური დაბერდება.